Ოზურგეთმა უმასპინძლა საქართველოს ჩემპიონატს 15 წლის ასაკს და შორის ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრი არის აქედან ჩამოყალიბდება საქართველოს ნაკრები სკოლის ასაკში საიდანაც გაემგზავრებიან საერთაშორისო ტურნირებზე ძალიან დიდი მადლობა უნდა მოუხადო ადგილობრივ მუნიციპალიტეტს ოზურგეთის ფედერაციას ძალიან ღირსეული შეჯიბრის ჩატარებისთვის. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს და უსურვოთ ამ ბავშვებს გამარჯვებები. სასიხარულოა ძალიან 2022 წლის ჩემპიონატი ტარდება ოზურგეთში, უმცროს ასაკშორის. Da, წარმატებული სპორტსმენები პირველ ადგილზე გასულები გაემგზავრებიან ევროპის ჩემპიონატზე და ამ მთელი საქართველოს ღებულოს მონაწილეობა მთელი საქართველოს ყველა წერტილიდან არის ჩამოსული წარმატებული სპორტსმენები ყველა რაიონის გამარჯვებულები და რა ვიცი წარმატება მინდა უსურვო ჩვენ სპორტსმენებს ჩვენ მაყურებლებს ჩვენ სტუმრებს და რა ვიცი ვერტიკალობით ყველაფერი კარგად მიმდინარეობს და გამარჯვებულების დაფიქსირდება ხვალისთვის.